მოგესალმებით ჰოროსკოპი ჯის მენელს მაყურებელს მე ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი დღეს წარმოგიდგენთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს საუბარია 8-14 სექტემბრის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე უპირველეს ყოვლისა დედამიწა გადადის დადებითი ერგოველში და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ 7-დან 21 სექტემბრის ჩათვლით ჩვენ გვაქვს დაბნელებების დერეფანი გასავლელი, ანუ 7-ში იყო მთვარის დაბნელება, 21-ში გვეუდება მზის დაბნელება, დერეფანი დაბნელებებისა ყოველთვის რთულია, სხვადასხვა ცდუნებებთან, პრობლემებთან არის დაკავშირებული, მაგრამ რადგან აი აქ გაგვიმართლა ახლა იმან, რომ ამ კვირაში ჩვენ გვაქვს მაინც პოზიტიური ენერგოველი დედამიწისა, ეს შედარებით გვიმსუბუქებს ამ რთულ პერიოდს, რომელსაც დაბნელების დერეფანი ეწოდება და გვაძლევს ყველას უფრო მეტ პოზიტიურ შანსებს და შესაძლებლობებს. და კონკრეტულად ახლა რომელ ზოდიაქოს ნიშანს, რა სფეროში ექნება მეტი წარმატების შანსი. მაგალითად, დავიწყოთ ვერძით. აი ეს კვირა უფრო უკეთეს იქნება ვერძისთვის, ვიდრე წინა კვირა. მართალია ენერგოტონუსი ჯერ კიდევ სათანადო სიმაღლეზე არ არის და ზედმეტ გადაღლას ჯობი ადგილი არ გქონდეს, მაგრამ კარგია ეს პერიოდი მაგალითად უფრო ნაყოფიერი იქნება თანამშრომლობისთვის, პარტნიორული თანამშრომლობისთვის, უფრო მოლაპარაკება სასიკეთო წარიმართება, უფრო მეტად იპოვით კომპრომისს სხვადასხვა საკითხებში, როგორც სახლში, ასევე სამსახურში და ამასთან ერთად აღვნიშნოთ, რომ მოგიხდებათ რაც ყველა ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცების დათმობა, იმიტომ რომ სხვანაირად შეიძლება კონსენსუსი ვერ მიიღწიოს ამით და აქედან გამომდინარე ვიყოთ ცოტა ყურადღებით ამ თვალსაზრისით. იქნებით ზედმეტად ჯიქურ პირდაპირი და გინდა თუ არა თქვენი გაიტანოთ, რომ ამას არ მოყლეს პრობლემები. პირიქით, კომპრომისების კუთხით ეს პერიოდი უდავოდ არ არის ცუდი. რაც მეტად კარგი ურთიერთობები გექნება თქვენ იგივე დავუშვათ თუნდაც ხელმძღვანელებთან, ან ასევე კოლეგებთან, ეს უფრო მეტად წაწევს თქვენს პროფესიონალურ წინსვლას და ახალ პერსპექტივებს გამოავლენს. თუმცა ჯანმრთელობას მიაქცევთ ყურადღება. იგი ჯერ არ არის სტაბილური, არ არის სათანადო სიმაღლეზე, ამიტომ ეცადეთ, რომ ცოტა ასე ვთქვათ, დაასვენოთ ორდადრო საკუთარი ორგანიზმი. ყველაზე კარგი იქნება თქვენთვის 9 და 13 სექტემბრის დღეები ეს რიცხვები და არ ვარგათ 11 სექტემბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვი, რომელიც ცოტა ფრთხილად და წინდახედულად უნდა განვლოთ. რაც შეეხება ახლა კურო ზოდიაქოს ნიშნე რაოდენობას, კუროებო კარგი პერიოდი, ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ამიტომ შეგიძლიათ აქტიური მოქმედება, ინიციატივის გამოვლინა, შრომისუნარიანობის, სკოპის მოთმენების, შოუპოვრობის წინაპლანზე წარმოჩენა, მთლიანობაში კარგი პერიოდი, როცა თქვენ შეგიძლიათ თქვენი კრეატიულობა და ქარიზმატულობა წამოწიოთ წინაპლანზე და გამოავლინოთ. შეიძლება ახალი მეგობრული წრე შეიკრას, ძველი ურთიერთობები მაღალ დონეზე აიყვანოთ, შეიძლება ახალი სასქესო თავგადასავლების ან არსებული ურთიერთობების გაუმჯობესება მოხდეს. ამასთან ერთად შეიძლება ახალი საქმე, ახალი დავუშვათ იპოვოთ რაღაც საქმიანობის სფერო, რომელიც ძალიან გაგიტაცებდა. ამასთან ერთად შინაგანი და გარეგნული ცვლილებების დრო. აი შეიძლება გარეგნული იმიჯის შეცვალოთ, გარეგნული ჩაცმულობის სტილის შეცვალოთ. ამასთან ერთად ძალიან გაგაკვირვებენ სასიამოვნო შვილები. სასიკეთო ცვლილებები შეიძლება მოხდეს მაცხოვრებაში, ურთიერთგაგება თქვენსა და შვილებს შორის იქნება ზემაღალი. ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენ როგორც ლიდერი ხელმძღვანელი კარგად წარმოაჩენთ თქვენს მონაცემებს და საგრძნობლად გაზრდით თქვენს ავტორიტეტს საზოგადოებაში, კონკურსებში, ლოტარეებში მონაწილეობის მიღებაც კი იქნება ბრიად წარმატებული. ყველაზე კარგია თქვენთვის 8 და 12 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 10-14 სექტემბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა ტყუპების ზოდიაქოს ნიშნე რაოდენობას, პერიოდი უკვე უკეთესია ვიდრე წინა პერიოდი, თუმცა ენერგოტონუსი ჯერ კიდევ მაინც დაბალია, ამიტომ ზედმეტად გადაიღლებით. ანუ მიაცით მაინც ორგანიზმის ცოტა დასვენების საშუალება, მაგრამ რაც გასაკეთებელია, ეს უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ აქ უკვე გარკვეული პოზიტიური შანსები არის, იმიტომ შეიძლება იპოვოთ ძალიან საინტერესო პროექტები, რომელიც იქნება საკმაოდ სარფიანი შემდგომ. შეიძლება იპოვოთ ზუსტად ის ადამიანები, რომელიც მერე მხარს დაუჭერენ თქვენს იდეებს, პროექტებს, გვერდით ამოგიდგებიან და დაგეხმარებიან მათ შორის მათრეულ მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხითაც კი. ამასთან ერთად გონება מחვილობა მატულობს, უფრო პრაგმატული აზროვნების უნარი, თქვენი მოქმედება უფრო მეტად ნაყოფიერი გახდება და სხვა შორის ზოგიერთ შემთხვევაში შეძლებთ არასტანდარტული გადაწყვეტილების მიღებას და ამით პრობლემების არასტანდარტულად გადაწყვეტას. დროულად, რო იტყვიან ინტუიციურად მიხვდებით, სად არის რაღაც სირთულე და შეძლებთ ამ გვერდისავლას ამ სირთულისთვის. ანუ კარგად გზნობთ ინტუიციურად, როგორ ჯობია და რა გზით ჯობია თქვენი წინსვლა. რო განავითაროთ, რა ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა შორის მოაგვარებთ უფრო ადვილად საყოფაცხოვრებო საკითხებს, პრობლემებს და
ასევე ოჯახურ ურთიერთობებს. Ყველაზე კარგია თქვენთვის 9 და 13 სექტემბრის დღეები და რიცხვები და არ ვარგათ 11 სექტემბრის დღე და ეს რიცხვიც. რაც შეეხება კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, გაცილებით პოზიტიურია ეს პერიოდი, ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ინტუიციურია და ერთობლივი საქმეებისთვის, ერთობლივი პროექტებისთვის, თანამშრომლობისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია. მოდი ამშვიდობთ, რომ თქვენ ძალიან საინტერესო ახალი იდეები, პროექტები გექნება და შორის ასევე აღავსებთ თქვენს ირგვლივ ადამიანებსაც ამ იდეების მართებულობით და დაინტერესებმათ ამისთვის. მოდი ასე ვთქვათ, თქვენ შეძლებთ ოპონენტების დარწმუნებასაც კი ზოგიერთი იდეის რეალიზაციაში და ამ ხრივაც კარგია ეს პერიოდი. ეს პერიოდი მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებების, გაუმჯობესებთ ურთიერთობებს დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან, მოგზაურობისთვის, პარტნიორული თანამშრომლობისთვის. პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესო, ამიტომ მრავალფეროვანი და მრავალხრივი შესაძლებლობები წინსვლისა და წარმატების მიღწევისა. Os კარგი იქნება თქვენთვის 8 და 12 სექტემბრის დღეები რიცხვები და არ ვარგა 10-14 სექტემბრის დღეები და შესაძლოა ამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, მოვიტანოთ, რომ ეს პერიოდი გაცილებით უკეთესია, იმიტომ რომ უფრო მოქმედი პერიოდია საქმიანი კუთხითაც კი და უფრო მეტიც გონებამახვილობა თქვენი მართლობს სწრაფი აღქმის უნარი მოვლენებისა, აშკარად მოემართებს თქვენში ახალ ტენდენციებსაც და ახალ წინადადებებსაც სწორად და დროულად აღიქვათ და ამასთან ერთად მოულოდნელი შემოსავლების წინაშე შეიძლება აუშვით. აი ადრეული საქმეებიდან, ადრეული ბიზნესიდან ახლა მოვა სწორედ შემოსავალი, სხვადასხვა მოგებების ტენდენცია მოემართებს, მათ შორის ლატარეების კუთხითაც კი აქ მიიღებთ კომპენსაციას ადრეული თქვენი საქმეებისა და საზოგადოებრივი დაუშვათ, რაც შეეხება საზოგადოებრივ აი ასე ვთქვათ თანხებს, აქ იყავით ცოტა ყურადღებით. რომ აი ამ საზოგადოებრივ სფეროში რაიმე დამეთმოთა საზოგადოებრივ თანხებთან მიმართებაში რაიმე კონფლიქტი, რაიმე დანაკარგის წინაშე არ აღმოჩნდეთ. აი ეს ითხოვს ეს ტენდენცია ცოტა მეტ ყურადღებას. ყველაზე კარგია თქვენთვის 10-14 სექტემბრის დღეები რიცხვები და არ ვარგა 8 და 12 სექტემბრის დღეები და რიცხვები. ნუ ახლა თუ საზოგადოებრივ თანხებთან არ გაქვთ ურთიერთობა, მაშინ პერიოდი იქნება გაცილებით უკეთესი და წარმატებული. რაც შეეხება ქალწული ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, ერთ-ერთი საუკეთესო დროა თქვენთვის ვარსკვლავური პერიოდია. მზე მერკური ორივე იმყოფება ახლა სწორედ თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ შანსები წარმატებისა გაქვთ არნახულად მაღალი, აქტიური მოქმედება, ინიციატივა, შეუპოვარობა, ნებისყოფა ყველაფერი სათანადო დონეზეა და პარტნიორებიც მაქსიმალურად გეხმარებიან, მათ შორის იდეების რეალიზაციის კუთხით. აქ ერთობლივი თანამშრომლობაც იქნება ძალიან კარგი, ახალი ბიზნეს გეგმები შეიძლება დაესახოს, ახალი პერსპექტივები, პროექტები შეიძლება ჩაერთოს და აქ ის პერიოდია, როდესაც თქვენ ზოგიერთ შეიძლება პირად გეგმაზეც კი უარი თქვათ საერთო გეგმის გამო. მოთმინება, თანმიმდევრული მოქმედება ხალხს შეუწყოს წინსვლას და გავითარებას. ამიტომ როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი, ორგანიზატორი იქნებით ასევე წარმატებული და მთლიანობაში პერიოდი ყოველხრივ კარგია. გინდათ ფინანსური კუთხით, გინდათ პირადული, გინდათ კარიერული, ამიტომ იაქტიურეთ. ყველაზე კარგია თქვენთვის 8 და 12 სექტემბრის დღეები ეს რიცხვები და არ ვარგა 10-14 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება სასწორებს, ეს პერიოდი უკეთესია წინა პერიოდისგან განსხვავებით, უფრო პოზიტიურია, მათ შორის პირადი ურთიერთობების კუთხით, სასწავლო პარტნიორებთან ურთიერთობების კუთხით. აღნიშნოთ, რომ გარკვეული პარტნიორებმა შეიძლება ცვლილებები შემოიტანონ თქვენ საქმიან გრაფიკში, საქმიან ურთიერთობებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ამასთან ერთად, ეს ის პერიოდი, რომ მსვლელობისას ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა შეიძლება ჩაერთო და უფრო ნაყოფიერიც აღმოჩნდეს და ეს ის პერიოდი, რომ მსვლელობისას კარგია უკვე მგზავრობა, მოგზაურობისთვის უცხოელებთან აქტიური კონტაქტი, რაც ახალი შთაბეჭდილებებს შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში და გააფართოვებს თქვენს ნაცნობთა წრეს. აქ შეიძლება ახალი ინტერესთა სფეროს გაღვივდეს თქვენში, ამიტომ ამ კუთხით პერიოდი კარგია. ინტუიციაზე დაყრდნობით თუ ემოქმედეთ, ნაკლებ შეცდომებს დაუშვებთ, თუმცა ენას კბილი დააჭირეთ, ზედმეტი არ გათქვათ ინფორმაცია თქვენი გეგმების შესახებ და მაინც გახსოვდეთ, რომ ფარუმფრებს, ჭორებს, ინტრიგებს თქვენ საწინააღმდეგოდ ჯერ კიდევ ადგილი აქვს. ამიტომ აკონტროლეთ რა ხდება თქვენ ზურს უკან და ზედმეტად ნუ გადაიღლებით. ეს კარგია თქვენთვის 10-14 სექტემბრის დღეები რიცხვები და არ ვარგა 8-12 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა უკვე მორიელი ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, ეს პერიოდი გაცილებით უკეთესია, ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადი, ინტუიცია სათანადო დონეზე, რაც გადლებს საშუალებას სწორი არჩევანის გაკეთებისა, სწორად მოქმედებისა თქვენ შეგიძლიათ, ამიტომ რთული საკითხების სწრაფად გადაწყვეტა, საკითხებისადმი სწრაფი ადაპტაცია და პრობლემების მოგვარება. არა მარტო საკუთარ ერმის სხვისი პრობლემებისაც კი, რაც ერთიორად გაზრდის თქვენს შორის ავტორიტეტს.
ეს პერიოდი კარგია ფინანსური კუთხითაც. ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ ცოტა მეტი ყურადღება გმართებთ იმ ადამიანის მიმართ, რომელიც თქვენს ირგვლივ ტრიალებს. იმიტომ რომ ზოგიერთი მათგანი თქვენ ზურს უკან იქნება თქვენ საწინააღმდეგო ჭორების, ინტრიგების გამორჩეული და ეცდება, რომ ამ გზით ცოტა შეამციროს თქვენი ავტორიტეტი. აი ეს ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას. სხვა მხრივ პერიოდი კარგია, რეფორმების დრო, სიახლეების შეგიძლიათ შემოიტანოთ თქვენს როგორც იმიჯში, ასევე საქმიანობაში, მეთოდოლოგიაში შეცვალოთ საერთოდ თქვენი მოქმედებისა და ამასთან ერთად ეს პერიოდი კარგია მეგობრული კონტაქტებისათვის და ინტერნეტთან აქტიური ურთიერთობისათვის. ეს კარგია თქვენთვის 8-12 სექტემბრის დღეები რიცხვები და 8-14 სექტემბერი და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაკოს ნიშნავდებლებს, ეს პერიოდი უკეთესია წინაკვირისგან განსხვავებით. შეიძლება საინტერესო იდეების, წინადადებების წინაშე აღმოჩნდეთ, მათ შორის პარტნიორთა მხრიდან იყოს წინადადებები ან მათი დახმარება, თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანია. შემოქმედებითი მუშაობისთვის და შესაძლებლობების გამოსავლად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. აქ უკვე ყოველდღიური რუტინული მოქმედება მუშაობა არ აქვს. შეგიძლიათ უფრო სპონტანური იმპროვიზაცია გამოვლინოთ და თავისუფლებას გზნობ და ეს მნიშვნელოვანია. რაც უფრო მეტად კარგი ურთიერთობა გაქვთ კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, ეს ხალხში უწყობს მეტად თქვენს პროფესიონალურ წინსვლას განვითარებას და კუთხით საინტერესო წინადადებების მიღებას. ამიტომ კვირა შესაძლებლობებით ახსოვსია, თუმცა გადაღლას მაინც ჯობია, რომ ჯერ ადგილი არ გქონდეს, იმიტომ რომ გოტონსი მაინც ჯერ კიდევ თქვენი სათანადო სიმაღლეზე არ არის. ყველაზე კარგია თქვენთვის 11 სექტემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 9-13 ბოცვიხტი. ყველაზე კარგია თქვენთვის 10-14 სექტემბრის დღეები და არ ვარგა 8-12 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თხისკას პერიოდი ძალიან კარგია, ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანის რომ მისნარია ნებისყოფიანი მომთმენია, შეუპოვარია, ამიტომ ძალიან კარგი შესაძლებლობების დროა. კოლეგებთან, პარტნიორებთან ურთიერთობა მეტად სასკეთოა, მათი დახმარების ტენდენცია საკმაოდ მაღალია. თვით შეფასების კრიტერიუმი თქვენი აშკარად მატულობს. აქ შეიძლება გავლენიანი ადამიანები გამოჩნდნენ თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ხელშეუწყობენ თქვენს განვითარებას წინსვლა. შეიძლება დამატებითი შემოსავლის წყაროებიც კი გამოვლინდეს ამ პერიოდში და იპოვოთ უცხოელებთან აქტიური კონტაქტების დროა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ამავდროულად გზავრობა, უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობა, უცხოეთში სწავლა, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ გზავრობა, მოგზაურობის დროს იღებთ ყურადღებით, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არის ტენდენცია იმისა, რომ შეიძლება ბარგი დაგეკარგოთ ან სატრანსპორტო საშუალებამ პრობლემები შეიქმნათ, აი ტექნიკური კუთხით, აი ამ მხრივ იღოთ ცოტა ყურადღებით. ყველაზე კარგია თქვენთვის 11 სექტემბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 9-13 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მერწყული ზოდიაკოს ნიშნავდებლებს, ეს კვირა ყველა გაცილებით უკეთესია, უფრო ინტენსიურია, უფრო ნაყოფიერია და პოზიტიურია წინაკვირისგან განსხვავებით, თუმცა ენერგოტონუსი ჯერ კიდევ დაბალია, ამიტომ ზედმეტად მაინც ნუ გადაიღლებით. ცოტა დაასვენეთ საკუთარი თავი, მაგრამ საჭიროა იქ აქტიურად იმოქმედოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება რთული საკითხების გადაწყვეტა. ამასთან ერთად ინტუიცია მდგრადია, რომელზეც დაყრდნობით სწორ არჩევანს აკეთებთ. აქ შეგიძლიათ არასტანდარტული გადაწყვეტილებები მიიღოთ და მინიმუმდა დაიყვანოთ ყველა სახის დანაკარგი, მათ შორის ფინანსური. ამიტომ ეს პერიოდი ხელს უწყობს თქვენი სტატუს კოს გაუმჯობესებას საზოგადოებაში, მათ შორის და უფრო მეტი პატივისცემის დაბევებას როგორც კოლეგების, ასევე ხელმძღვანელთა მხრიდან. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ენას კბილს თუ დააჭერდა საკუთარ საიდუმლოს არ გათქვათ, უფრო მეტად ხელს შეუწყობს მათ შორის თქვენი იდეების შემდგომ რეალიზაციას და პარტნიორული თანამშრომლობაც უფრო მეტად ნაყოფიერ ელფერ შეიცავს. ყველაზე კარგია აქ 10 და 14 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 8-12 სექტემბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თევზების ზოდიაკოს ნიშნავდებლებს, პერიოდი კარგია, ხდებით უფრო აქტიური, ენერგიული, უფრო ინიციატივიანი, ინტუიცია სათანადო დონეზეა, რომელზეც დაყრდნობით ასევე სწორ ნაბიჯებს დგავთ და აქ ავტორიტეტი მატულობს. აქ შეგიძლიათ საუკეთესო თქვენი თვისებების, შესაძლებლობების, ნიჭის, უნარის გამოვლენა და ეს ის პერიოდი, რომელიც ხელს უწყობს თქვენს თვით რეალიზაციას. და ძლიერდება თვითრწმენა. ამასთან ერთად, აქ მხარდაჭერას იღებთ მეგობრების მხრიდან, კოლეგების მხრიდან, თვითშეფასების კრიტერიუმით საგნა გამომდინარე მოიმატებს და გლობალურ გარკვეულწილად მიზნებსაც დაისახავთ. პარტნიორული ურთიერთობებისთვის, პარტნიორული თანამშრომლობისთვის, ქორწინებისთვის და მოდი ასე ვთქვათ, პარტნიორული ურთიერთგაგების კუთხით ეს პერიოდი ძალიან კარგია. ამიტომ გისურვებთ ყველას წარმატებებს, ყოველივე კარგს, ეცადეთ აქტიურობ და იყოთ წარმატებულები. ამ ინფორმაციით, საუკეთესო სურვილებით, მე ამით გემშვიდობებით, მოგლებში ხვდებით.